რუსეთის საიმიგრაციო სამსახური აპირებს რუსეთის ტერიტორიაზე არალეგალურად მყოფი საქართველოს 9000 მოქალაქის საქმე სასამართლოს გადასცეს. რუსეთის ფედერაციის საიმიგრაციო სამსახურის უფროსის განცხადებით მათ ქვეყანაში ლეგალურად ყოფნის კანონით დაშვებულ ვადას 90 დღეს გადააჭარბეს. მანვე კანონიერი უწოდა 2006 წელს რუსეთიდან საქართველოს მოქალაქეების მასობრივ დეპორტაციას და განაცხადა, რომ საქართველოს ყველა მოქალაქე სამშობლოში სასამართლოს გადაწყვეტილების შედეგად დასახლდა.